ჩვენ სახლს გაკეთებული აქლები, დავიწყე შემდეგი ეპიზოდი. ესე იგი, და ცოტა ხანში ძალიან მალე ვამთავრებ ისევ ჩემ ეპიზოდს. მე ის ეპიზოდი დავთავრე, მაგრამ კიდე ერთი დავიწყე და შემდეგ ასე გავაგრძელებთ. მე შე რას გელაპარაკები? გები 5 წუთში ავდგები. ნახევარზე დგები. მალე დავამთავრებ ძალიან ჩემს. ხო, მე ზუსტად 5 წუთში დავამთავრებ. დავეცდებით რამე მაგალითად შემდეგი სართულიც გავუკეთოთ და ანუ უკეთეს გავხადოთ ჩვენი სახლი. ხო, ვეცდებით ამ 3 დღის განმავლობაში. მე ვამთავრებ ამ დღის ეპიზოდს ვამთავრებ 5 წუთში. და რა ვიცი, ეხა ჩვენ სახლს მე გავუკეთებ აუზს. მე გავუკეთებ ეხა ჩვენ სახლს აუზს. გვინდა აუზი? პატარა აუზი? შემდეგ ვეცდები ჩვენი საკუთარი სერვერი გავაკეთოთ თავისი პლუგინებით და რავი შემდეგი რაღაცეებით და ვეცდებით კაი სერვერი გამოგვივიდეს. ჩვენ კაუნტერი სერვერიც გვაქვს, დიახ, იმაშიც გადავიღებ და თუ მოგინდებათ subscribe გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქებში, კომენტარებში იფსაც დაგიწერთ. ეხლა ავიღოთ წყალი. უი, წყალი. წყალს რატო ვერ ვიღებ? გմ0. ბეკა ეს მიცა აუ წყალი თურმე დაბლოკილია. ბექა, მოდი ეს ამოასო და აი ეს წყალი რა ჩვენთან მდინარესავითა, ეს გამოგვიყოს აუზი. არ გვინდა რა. აი შემოვიდეს რა წყალი სილამაზისთვის. კაი იყოს აი ეს. აუ იყოს. აი ჩვენ რაღა დაგვიჩა 5 წუთში გასაკეთებელი. შენი ოთახი ჩემი ოთახი გაკეთებულია. მოდი ცოტა მოვაწყოთ ოთახები. ესე იგი მე შენ ოთახს დავაშე ლო ლო შკა. არ დავაწერე მე უკვე. არ ცოტა დავაჭერი აბა. ზემოთ აწერია. მოიცა ეს შენია? ეს ჩემი ოთახი არ არის. აბა? ეს შენია. ეს არის ჩემი. აა. აი აქ დავაწერე. ხო, ხო, მაგ დავაწერე ლოლოშკა, მაშინ მაშინ აქ დავაწერე დჯ0 ენდერმან, დჯ0 ენდერმენ. და მაშინ სუს დაბლა დავაწერ ნიკოსას. აი ეს იყოს ნიკოს ოთახი. თუ არ მოეწონება გეიმოდით ააშენო სხვა. ეხა მოდი ეწამ. ერთი წუთი. ვაკეთებ რაღაცას. ეხა მჭირდები რომ ეს მინოტოურ მოაშორო და შენი სკივრებიც მოაშორო. და ჩემი სკივრები, ესენ ჩემი არ არის. შენი არ ყოფილა და მინეტოური. აი ლოლოშკა, ლოლოჩ, ლოლოჩ. მოიცა და ფკლაინ. ესეც ასე, ესე იგი ჩვენ მალე დავამთავრებთ. ისაც მოეწონება ჩემი და ბექას რა ქვია ვიდეოები, თხოვთ და ლაიქოთ ან გამოიწეროთ ჩვენი არხი და რავი. კარგით, ბექა, ეხა ჩვენ რაღა დაგვრჩა გასაკეთები. ეგ შენ არ აი რა მე რა გამომჩენია ეხა. მე გამომრჩა არ გინდა დააფინე ძირს სახლში. არა, არ მინდა იყოს დაფინება. მე სახლში გავალამაზებ რაღაცებს. ჩემ ოთახში კი არა, ანუ სახლში რა. ეს რა არის? მე ჩემ ოთახს ვალამაზებ. მე ბექა ჩვენ იმაზე რა ქვია, ჩემ პირადად ჩემ YouTube-ის ჩანელზე უნდა დავდო Minecraft-ის მოდები. ნახევარი ხდება კი. კარგი, თითქმის დავასრულეთ ჩვენი ისა, ჩვენი ვიდეოს გადაღება. აი ახლა იმას გავალამაზებ და რავი, შეიძლება დავასრულოთ, შეიძლება არა. კარგით, მე ძალიან კარგ რაღაცას გავაკეთებ. ესე იგი, ეს გვაქვს და ეხლა ჩვენ მე მჭირდება აი ეს. ოპლა, ბექა, გარეთ არ გამოხვიდე, კარგი? აი. მოიცადეთ, ეს არ გვინდა. და მე როცა გეტყვი, მაშინ გამოდი, კაი? ესე იგი, აქ რო უნდა ვქნა ახლა? აქ დავაწერო ჩვენი კაი. თუმცა ბეფა, აბა გარეთ გამოდი. სიურპრიზი მაქვს შენთვის. გამობრძანდი თუ შეიძლება. აბა ეგ გამო. ეხლა აი ნახე. ეგრე როგორ დააწერე? შეგიძლია მთავარია ფერების ის იცოდე და ეხლა რა უნდა გავაკეთო, ფერადაც რა უნდა ვიწერა, ხო? ახლა ეს ხა გამახსენდა. მე რა ვქვი დიჯიმოლი ენდერმენ. მე ეხლა მორჩება ვიდეო და დავასრულებთ ჩვენ იმას რა ამ დღევანდელ ეპიზოდებს. ესე იგი აბა ბექა დაბლა ჩამოდი. არ დავტესოთ რამე? არა, რა თქმა უნდა, ნახო აბა მოგეწონება. ბექა იქ დასანჩოთებელი არ შენ არ დადო, მე მოფიქრე. ჩემ მასში დავდე მე, ჩემ ოთახში. მე ის ნიკოსაც დაუდე, ასე და აჰა. რა მაგრა გაკეთები აქ? რა? შემოფარული.